მე გეტყვი იმას, რაც შენთვისულაც არ არის სიახლე. სამყარო სულაც არა მზიანი და თბილი. ეს ძალიან საშიში ადგილია. ოდესმე, ოდნავ მაინც თუ გამოავლენ სისუსტეს, ის შენ ძის დაგაგდებს ისეთი სიძლიერით, რომ აწი უკვე ვეღარასდროს ვეღარ ადგები. არც შენ, არც მე, მსოფლიოში არავინ ურტყავს ისე ძლიერად, როგორც ცხოვრება. არ აქვს მნიშვნელობა, როგორ დაარტყავ. თავარია, როგორ დარტყმას გაუძლებ, როგორ მიდიხარ წინ. დაიწყებ წინსვლას, იარე, თუ შიშით არ გაჩერდები, მხოლოდ ასე იმარჯვებენ. თუ იცი რა დღირხარ, მიდი და აიღე შენი, მაგრამ იყავი მზად დარტყმების მისაღებად და არა სატირლად. მე რაღაცას ვერ მივაღწიე, იმის გამო, ამის გამო, ვიღაცას გამო. ასე აკეთებენ მშიშრები, შენ კი მშიშარა არ ხარ, შეუძლებელია რომ შენ მშიშარა იყო.